პირველი შეხვედრა გახსოვთ ალბათ, ვინც იყავით. ვისაუბრეთ თუ რატო უნდა ისწავლებოდეს თეოლოგია. და ამას რამდენიმე არგუმენტი გქონდა, ჯერ ერთი თქვით, რომ დასავლური ცივილიზაციისათვის ეს როგორი ბუნებრივია, რომ აკადემიური განათლების კერები სწორედ თეოლოგიური კათედრების გარშემო იქმნებოდა და ამიტომ თეოლოგიური კათედრის არსებობა უნივერსიტეტებში ეს არის დასავლური ტრადიცია. ეგერთი მეორე ის, რომ ჩვენი ქართულ სინამდვილეში ქართველები რელიგიური ადამიანები ვართ და შესაბამისად ჩვენ გვინდა არ გვინდა მაინც, ესე იგი, რაღაც რელიგიური გზნობები გვაქვს, გვაწუხებს და თუ ესე იგი თეოლოგიური განათლება, სწორი თეოლოგიური განათლება, რომელიც არის წყარო სიყვარულისა და თავისუფლებისა, შემოქმედებითობისა, თუ ეს არ იქნება სწორად მოწოდებული, მაშინ ჩვენი რელიგიური გზნობების არასწორი განვითარებით საკუთარი თავის მიმართაც დესტრუქციულები ვიქნებით და გარემო სამყაროსთვისაც. და პრევენციული ზომა, ერთ-ერთი პრევენციული ზომა არის თეოლოგიური განათლება. თეოლოგიური განათლება, ეხლა ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ეხლა ეს თეოლოგიური განათლებაც არ არის, ეს არის უბრალოდ რაღაც შესავალი, თქვა თეოლოგიაში, ან რაღაც ესეც არ არის, კურსიც არ არის, ეს არის რაღაცა მცდელობა, რომ ქრისტიანობის შესახებ სიტყვა მივიდეს, თქვა ზოგიერთ ადამიანამდე მაინც, ვისაც ამის სურვილი ექნება. მაგრამ ერთგვარი პრევენციული ზომა მაინც არის, აი თუ ადამიანს ეცოდინება თეორიულად მაინც, რომ ქრისტიანობა რას ასწავლის, ვიღაცა ქრისტიანობის სახელით ფანატიკურ იდეებს რო გავრცელებს და მისი აშკარად დესტრუქციული რო იქნება, ან აგრესიული, ან რაღაცა, ხო, ესეთი ადამიანის ენა, მაშინ მიხვდება მაინც იმას ადამიანი, რომ არა კაცო, ეს კი ლაპარაკობს ქრისტეს სახელით, მაგრამ ეს არ არის ქრისტიანობა. მე შეიძლება ქრისტიანად არ ვცხოვრობ, მაგრამ აი ეს, რასაც ლაპარაკობს, არ არის ქრისტიანობა. ანუ აი ჩვენ ურთიერთობებს საერთოდ ზოგადად აი თეოლოგიური კათედრების არსებობას ეს პრევენციული მიზნებიც აქვს. ეგეთ, ეხლა ჩვენ ესე გავაკეთოთ ეხლა. რადგან ამე განსაკუთრებული კურსი არ არის და ვერც იქნება ასეთ სიტუაციაში, მე ესე ვფიქრობ, შარშანას ესე ვესაუბრებოდი თქვენს წინამორბედებს, რომ ღირებულებითი საკითხები ავიღოთ, აი ღირებულებითი საკითხები, რომელიც ყველა ადამიანისათვის განსხვავებით, ესე იგი, მათი ეთნიკური თუ რელიგიური, ეთნიკური წარმომავლობისა თუ რელიგიური მწამსისა, ეს ღირებულებითი საკითხები, თუ ადამიანი თავისთავად აცნობიერებს როგორც ადამიანი, მაშინ ეს ღირებულებითი საკითხები, ისეთ ღირებულებითი საკითხები ავიღოთ, რომელიც ყველასთვის საერთოა. აი არა აქვს მნიშვნელობა, თქვათ, ეხლა შეიძლება თქვათ მე მესაუბრებოდე სხვა ეროვნების ან რელიგიის წარმომადგენელი, მაგრამ თემა, რომელსაც წამოვწევ, ფიქრობ, რომ მოაზროვნე ადამიანისათვის, ისიც ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია. ერთ-ერთი ასეთი თემა და ერთ-ერთი ასეთი საკითხი, ეს არის თემა ანღირებულება, მოდი ასე თქვა, თემა ჭეშმარიტების შესახებ, ანუ ღირებულება, ჭეშმარიტება როგორც ღირებულება. რატომ არის ახლა ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ჩვენ ადამიანებს, ესე იგი, განსხვავებით ცხოველისაგან, ბიოლოგიური არსებები ვართ ჩვენც, მაგრამ არა მხოლოდ ბიოლოგიური არსებები, მაგრამ აი მხოლოდ ბიოლოგიური არსება რაც არის, რომელიც ბოლომდე ინტეგრირებულია ქმნილ სამყაროში და ბოლომდე დეტერმინირებულია ფიზიკური, ბიოქიმიური თუ ბიოლოგიური კანონებით, ეს არის ცხოველი, ხო? რაც არ უნდა მაღალ განვითარებული იყოს. ადამიანი ამისგან განსხვავებით, ადამიანი თავისთავში რაღაცას ატარებს, საიდუმლოებრივს, მისტიკურს, რომელიც მას განასხვავებს, აი ამ უბრალოდ მას თითქოს ათავისუფლებს, მას განაცდინებს ტყვეობას ამ დეტერმინიზებულ, აი ამ მიზეშედეგობრივ სამყაროში ჩაკეტილო ვისაგან და იმ კანონების წინააღმდეგაც ილაშქრებს, რომელიც კანონებს მას ზღუდავს. ხო და აი ფიზიკური კანონების წინააღმდეგ თუ მაინდა მაინც არილაშქრებს, თუმცა გააჩნია. აი მაგალითად, როცა მიწიზრა არის, რა თქმა უნდა, ადამიანს აქ ამბოხი ამ ფიზიკური კანონის წინააღმდეგ, როცა ვირუსია, თქვათ ასევე, როცა ტყეში მაგალითად აღმოჩნდები გარეული ცხოველის პირდაპირ,
იქაც რაღაც პროტესტი გაქრო, აი რატო კაცო მე ადამიანი ხარ, მანდ შემჭამოს, ანუ გესმით ეს არის. ამავე დროს განსაკუთრებულად ადამიანს აქვს პრობლემა, როდესაც სოციუმში უსამართლობას აწყდება. აი ნახე სიმართლე ვახსენე, სამართლიანობა ვახსენე და ეს პრობლემას ჩვენ სულ გვაქვს. ეხა იქ ცხოველი, ერთი ცხოველი მეორე სულ შეჭამს და დაჩაგრავს იმ სულს, ხო, ეს რაღაც ინსტინქტები აქვს და რაღაც ეს პროტესტის გამოხატვა რაღაცნაირად არ შეუძლია, ხო, ნუ რაღაც ინსტინქტებს ემორჩილება და ის ძლიერის პოზიციაც ესეც ბიოლოგიური ინსტინქტია ამ ღმერთს დაცილებულ სამყაროში, რომ ძლიერი ინდივიდი გადარჩეს გადარჩევის თეორიის მიხედვით და სახეობათა განვითარების თეორიის მიხედვით ძლიერი უნდა გადარჩეს. მაგრამ აი ადამიანებთან ეს არის, თუმცა ადამიანებში ხდებოდა მსგავსი რა, მაგალითად როგორც მე ვიცი სპარტაში ეს განსაკუთრებული ხალხია, თუნდაც იყო საბერძნეთში, ძველ საბერძნეთში ბიჭი რო დაიბადებოდა, მას რაღაც გამოცდას უწყობდნენ, შვილს სადღაც ესე იგი სასტიკ პირობებში დატოვებდნენ მარტო, თუ გადარჩებოდა მისგან მეომარს ზდიდნენ, გარკვეული დროის მერე ის მშობლის სახლიდან მიყავდა და მეომრად ზდიდნენ და თუ არ გადარჩებოდა, არ გადარჩებოდა, სუსტები თითქოს არ ჩედებოდა. რა თქმა უნდა, ეს იმ თითქოს იმ მომენტში რაღაცა ამართლებდა, მაგრამ კაცობრიობის ისტორიამ ის გვაჩვენა, რომ ეს ბოლომდე არ ამართლებს. მაგალითად გამახსენდა ახლა ესეთი რუსი მხედართმთავარი იყო სუვოროვი, რომელიც იყო ფიზიკურად ძალიან სუსტი, მთხელი და ესე ჩიაკაცი იყო, მაგრამ მას არც ერთი ბრძოლა წაგებული არ ჰქონდა. ახლა წარმოიდგინე სპარტაში რო დაბადებულიყო, მას ის მოკვდებოდა კიდევაც, იმ გამოცდას ვერ გაუძლებდა, მაგრამ ამ დროს დაიბადა ადამიანი, რომელიც ყველა ომს იგებდა, ხო, ესეა. ანუ რისი თქმა მინდა, ბერო, ადამიანი გაცილებით უფრო რაღაც მნიშვნელოვან რამეს ატარებს, ვიდრე ეს ფიზიკური მხარეა და აი სამართლიანობისადმი დამოკიდებულება და უსამართლობისადმი, სამართლიანობა და უსამართლობისადმი დამოკიდებულება ძალიან ესე იგი დიდ პრობლემას უქმნის თითოეულ ჩვენგანს. რატომ? იმიტომ რომ თითოეულ ჩვენგანს აქვს სიმართლე და თითოეულ ჩვენგანს აქვს, მოდი ესე ვთქვა, ცოტა არასასიამოვნოა, მაგრამ გამოვიყენოთ ახლა ეს სიტყვა, ილუზია, რომ ძირითადად მე მართალი ვარ. აბა კონფლიქტი რატომ მომდის? ელემენტარული, ბანალური რაღაც სადარბაზოში და ზოგად სატრანსპორტო საშუალებაში შეიძლება ვიღაცასთან კონფლიქტი მოგივიდეს, ასევე თანამშრომლებთან და რა თქმა უნდა ოჯახებში ხდება ეს კონფლიქტები და რა თქმა უნდა ხდება უფრო გლობალურ სივრცეში, როგორ ის არის პოლიტიკური ცხოვრება, პარლამენტი და ნუ 30 წელი ჩვენ რას უყურებთ ახლა, ყველას თავის სიმართლე რო აქვს და ერთმანეთს რო ეჩხუბებიან და საქართველოს კიდე ზიანდება. რატომ ხდება ესე? იმიტომ ხდება ესე, რომ ჩვენი სიმართლე ეფუძნება ჩვენს მიერ გამოგონილ ჭეშმარიტებას, რომელიც სინამდვილეში შეიძლება ჭეშმარიტება სულაც არ არის. აი ამაშია საქმე და ეს არის სერიოზული პრობლემა. იმიტომ რომ ჭეშმარიტება თუ არ ვიცი მე, თუ ესე იგი თუ არ არსებობს, უბრალოდ მე თუ არ ვიცი რა არის ჭეშმარიტება, მაშინ მე არ მაგ ორიენტირი და ჩემს სიმართლეს და ჩემს სამართლიანობას არ აქვს ორიენტირი. შესაბამისად ის უკიდურესად სუბიექტურია და ორი ადამიანი, რომელსაც ეს ერთეგივე მდგომარეობა აქვს, აუცილებლად დაუპირისპირდებიან ერთმანეთს. ეხლა რა არის ის ობიექტური? ამიტომაც ჭეშმარიტება ღირებულებაა, მე რო ჩვენ ყველამ რო ვიცოდეთ რა არის ჭეშმარიტება, ბუნებრივია რომ გვექნება ორიენტირი და ჩვენი სიმართლე გასწორდება ამ ორიენტირზე. ესე იგი ჭეშმარიტება რა გამოდის? ჭეშმარიტება არის ობიექტურად არსებული სინამდვილე. თუმცა აი თანამედროვე ეპოქაში, ალბათ ეს უკვე მე-19 საუკუნიდან უფრო განსაკუთრებულად ძლიერად ავლენს თავის თავს მე-20 საუკუნეში, დღესაც ესეა. ეს სინამდვილისადმი, ეს ობიექტურად არსებული სინამდვილისადმი რელატიური დამოკიდებულება. ეხლა მაგას ჩვენ ეხლა კი არ ხვდებით, ამას ძველ ბერძნებთანაც ხვდებით და სახარებაშიც კი გვაქვს დაფიქსირებული, როდესაც ქრისტე უნება პილატეს, რომ მე იმიტომ მოვედი, რომ ჭეშმარიტება დავამოწმო და პილატე უნება რა არის ჭეშმარიტება და პასუხს არც კი ელოდება, გადის იქ ოთახიდან გადის. რატო არ ელოდება პასუხს? მას მისთვის თვლად უინტერესო, ქრისტესთან საუბარი არ არის. მეცაც ვიტყვით, ის რაღაც სიმპათიით განეწყობა მაცხოვრის მიმართ და მას მისი მოკვდინება არ უნდა. მაგრამ აი ამ თემას რო წამოწევს უფალი და რატო წამოწევს უფალი ამ თემას?
ერთგვარად მისიონერობს. მას უნდა რომ პილატეს დაეხმაროს, რომ მან ჭეშმარიტება შეიცვალა. იმიტომ რომ პილატე უფრო სინდისიერი აღმოჩნდა ვიდრე ის ფარისეველები, დაგვდავ თავარნი, რომლებიც დაწიგნობარი, რომელიც შურის გამო მოსაკლავად იმეტებდნენ. პილატე იმასაც მიხვდა, რომ სწორედ შურის გამო აკეთებენ ამას და ამიტომ ხვდება რომ უკანონობას ჩადის. ანუ მისი სინდისი აი ამ წარმართი, ამაყი, ამპარტავანი, გოროზი, კარიერისტი, სასტიკი სასტიკი რომაელი სინდისი უფრო სწორად მუშაობს ვიდრე იმ რელიგიური ადამიანებისა რომელსაც პრეტენზია ჰქონდათ ჭეშმარიტების ქონაზე რომელსაც პრეტენზია ჰქონდათ ძნეობრივ ცხოვრებაზე პატრიოტიზმზე და ასე შემდეგ ამიტომ უფალი ზრუნავს მასე თუმცა პილატე არ გაყვება ამ საუბარში და ჭეშმარიტება როცა ჭეშმარიტებაზე წამოწევს უფალი საკითხს პილატე იტყვის რომ რა არის უკაცო ჭეშმარიტება და ფადგება და გავაგარეთ რატომ იმიტომ რომ машиндел, ესე იგი, აი ამ ნიჰილიზმით ახსავს რომაულ სამყაროში იყო ეს დამოკიდებულება, რომ ვინ იცის კაცო რა არის ჭეშმარიტება, ან თუ არსებობს საერთოდ და თუ არსებობს კიდე ვინ შეიძლება ეს იცოდეს. მაგრამ აი თუ ჩვენ დაუშვებთ, რომ ჭეშმარიტება არ არსებობს. ну машин რა არის? გამოდის რომ არ არსებობს ობიექტური სინამდვილე, რომ ჭეშმარიტება ეს არის ობიექტური სინამდვილე. ის რაც არსებობს, ანუ ყოფიერების მახასიათებელია. თუ ყოფიერება არსებობს როგორიც ის არსებობს, მაშინ ყოფიერება მე არ ვიცი როგორია ყოფიერება, გასაგებია. რა თქმა უნდა, მეცნიერება ძალიან განვითარდა, რა თქმა უნდა, რელიგიური აზროვნებაც ძალიან განვითარდა, ფილოსოფიური აზროვნება ძალიან განვითარდა, მაგრამ ბოლომდე ვინ შეიძლება იცოდეს, თქვა რა არის ყოფიერება. შესაბამისად, ახალ ლაპარაკობ ცოცხალ ყოფიერებაზე, რომელიც ღმერთია, ტრანსცენდენტულია, ის საერთოდ ადამიანმა შეიძლება, შეუძლებელი ადამიანმა თავისით იცოდეს. შესაბამისად, გამოდის რომ მე ობიექტურად ობიექტური სინამდვილე არ ვიცი. მაგრამ ეს ერთი თემაა, მაგრამ მეორე თემაა, რომ უნდა შევთანხმდეთ, რომ არსებობს თუ არ არსებობს. იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით, რომ ზოგიერთი ფილოსოფოსი ასეც კი ფიქრობდა, რომ ეს სინამდვილე არსებობს თუ რაღაც ჩემი ილუზია, ხო? რელიგიაც კი, რელიგიური ტერმინიც კი არსებობს აღმოსავლეთში, მაია ქვია, რომელსაც მაია სახელი კი არა, მაია ტერმინი, რომელიც ამას გამოხატავს, რომ ილუზორულია ყველაფერი და ეს ჩემი ფანტაზიებია, ჩემი სუბიექტური განსაზღვრა, რომ სინამდვილეში ეს არაფერი არსებობს. რათა შორის ისლამშიც, არა ტრადიციული ისლამში, არამედ ისლამშიც არის ეს პოზიცია, რომ ყველაფერი რაც ხდება, ჩემი სუბიექტური მოჩვენებებია, ტვინის ფუნქცია, ღმერთი არის მეც ვარ, როგორ მე ეს კი არა ვარ, რაც რასაც მე აღვიქვა. ეს ყველაფერი ჩემი ტვინის ფუნქციაა და მოკლედ აი ეს არის რა რაღაც. ესა ფაქტობრივად ილუზია, რომელსაც ღმერთი მიქმნის. აი ღმერთი მიქმნის. და ფათაშორის ამის ესე მარტივად უარყოფა ძალიან რთულია. და რატო? იმიტომ რომ აბა ხე მიმდევრები სხვარეყოლებოდა სხვაგვარად. იმიტომ არის რთული ამის უარყოფა, რომ მართლაც ჩვენ რასაც აღვიქვავთ. მათ შორის საკუთარ სხეულსაც კი ყველაფერი ეს ინფორმაცია შედის ტვინში და ტვინში რადგან შედის ეს ინფორმაცია საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ტვინის აღქმა არის ეს მე და ამიტომ ის იმ სოფხედელობის ადამიანები ამბობენ რომ არაფერი არ არსებობს ტვინი აღიქვავს უბრალოდ ღმერთ ტვინები აქვს დამზადებული ეს რომლებიც რაღაცას აღიქვავენ რა თქმა უნდა ეს ეწინააღმდეგება ისლამის ტრადიციული ისლამის ღვთისმეტყველებასაც იმიტომ რომ ისინიც ხო ამოსულები არიან ბიბლიიდან მაგრამ ეს ბიბლის ინტერპრეტაცია ეს ვიღაცას ასე ჯერა ხო აი ვიღაცას ასე ჯერა რომ არაფერი არ არსებობს მარტო ტვინები არსებობს ასე რომ დეკარტის ცნობილის ფორმ თეზისი რომ მე რადგან ვაზროვნებ ესე იგი ვარსებობ ეს დეკარტის ეს თეზისიც აღარ მუშაობს აქ შე რადგან არსე აზროვნებ მაგრამ არ არსებობ ხო ну ეს ცალკე თემაა მაგრამ ერთი რამე უდაოა რომ თუ ჩვენ შევთანხმდებით თუ ესეთი რადიკალური პოზიცია არ გვექნება რადიკალურად ნიჰილისტური პოზიცია არ გვექნება როგორც წეგან საუბრობდი და კოლბაში ჩადებული თავის ტვინები არა ვართ მაშინ გამოდის რომ უნდა შევთანხმდეთ რომ არსებობს ყოფიერება ან ობიექტურად არსებული სინამდვილე და მაშინ შესაბამისად ესე იგი ეს არის სინონიმი ერთგვარი ჭეშმარიტებისა და შესაბამისად ესე იგი აუცილებლად არსებობს ჭეშმარიტება და აი ჭეშმარიტება თუ არსებობს კიდევ ერთი მახასიათებელი უნდა კონდეს მას რაც ჩემი საუბრის დასაწყისში გავახმოვანე ესე იგი ჭეშმარიტება თუ არსებობს აბა მე და შენ რატო ვერუგებთ ერთმანეს და მე და შენ რატომ ჩხუბობთ? იმიტომ რომ ჩვენ ჭეშმარიტება არ ვიცით რა არის. მაგრამ აი ერთი რამე ხო უდავოა რომ ჩვენი სუბიექტური განცდა, ჩვენი სუბიექტური რწმენა
ერთია, მაგრამ ესე იგი, რადგან ჩვენ ჭეშმარიტება არ ვიცით, ესე იგი, რადგან იმ ორიენტილს არ ეფუძნება ჩვენი სუბიექტური განცდა, მაშინ იმიტომ ჩხუბობთ ერთმანეთთან, იმიტომ გვაქვს გაუგებრობა. მაგრამ ხომ ნამდვილია ის ლოგიკურად, რომ როგორ შეიძლება ჩვენ შევთანხმდეთ? იმით, რომ ის, რაც არსებობს ობიექტურად, ობიექტურად არსებული სინამდვილე ჩემი სუბიექტური რწმენისაგან დამოუკიდებელი უნდა იყოს. საერთოდ დღეს თანამედროვე ფიზიკა იმაზე საუბრობს, რომ ესე იგი, დამკვირვებლის შემთხვევა, თუმცა მე ამის საწინააღმდეგო პოზიციებიც არსებობს ელემენტარული ნაწილაკების სამყაროში, ანუ მიკროკოსმოსში, მოდი ესე ვთქვათ, სადაც საერთოდ სხვა კანონები მოქმედებს, ნიუტონის კანონები იქ არ მოქმედებს, მაგრამ ერთ-ერთი რაც აღმოაჩინეს, თუმცა ეს კიდევ მეორე რამდენად ექსპერიმენტალურად რაღაცები დადასტურდა, მაგრამ მარტო ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ საწინააღმდეგოსაც ამტკიცებენ. მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მეცნიერების გარკვეული ნაწილი ამბობს, ეს საკმაოდ დიდი ნაწილი, თუ უმეტესი არა, რომ ელემენტარული ნაწილაკები როგორი ქცევიან, ეს დამოკიდებული არის იმაზე, არის თუ არა იქ დამკვირვებელი. თუ დამკვირვებელია, სხვანაირად იქცევიან, და თუ დამკვირვებელი არ არის, მაშინ სხვანაირად იქცევიან. ეს ძალიან უცნაურია, ამავე დროს ის ნაწილაკები ცოცხალი სულაც არ არის. თუმცა ეს ძალიან თეოლოგიური თვალსაზრისით ძალიან საინტერესოა, რომ ეს ნიშნავს იმას, რომ ესე იგი, ადამიანი ბიბლიურად როგორ არის, სამყარო შეიქმნა ჩვენთვის. ეხლა ეს რაც არ უნდა უცნაურად მოეჩვენოს ლიბერალურად მოაზროვნე ადამიანს, მაგრამ ეს ესეა, ქრისტიანული თეოლოგია ესე ამბობს. თუმცა თანამედროვე ფიზიკა გარკვეულწილად ამას ადასტურებს. უზუსტესი და უფაქიზესი ესე იგი სტრუქტურა აქვს სამყაროს, სადაც იოტის სოდენა უმცირესი ცვლილებაც კი სამყაროს ან დაშლიდა, ან ყოლავ შეკუმშავდა და ან უვარგის გახდიდა ადამიანის არსებობისათვის. თითქოს ეს მართლაც ყველაფერი ისია, რომ ადამიანმა გონიერმა არსება მიარსებოს და ამ სამყაროს მშვენიერებით დატკბეს. იმიტომ თუ ადამიანი არ იქნებოდა, ეხა თევზებისთვის აბსოლუტურად სულ ერთია, როგორი ლამაზია, თქვათ, ეს სამყარო ის სხვა არის. ხო, ამიტომ ადამიანია ერთადერთი, ვინც ამ სამყაროს მშვენიერებას აღიქვამს. სამყაროს მშვენიერებას აზრი იმიტომ აქვს, რომ ადამიანი არსებობს. თუ ადამიანი არ არსებობს, სამყაროს მშვენიერებას აზრი უბრალოდ ეკარგება. ესე იგი, თუ მაგალითად მუსიკის დამფასებელი არ არსებობს, მაშინ მუსიკას აზრი არ აქვს. ახლა ვან გოგის ნიჭის დამფასებელი თუ არ იარსებებდა, მაშინ ვან გოგის შემოქმედებას და მის ტრაგიკულ ცხოვრებას საერთოდ აზრი არ ექნებოდა. Ну, ესეც იყო თავიდან, მაგრამ მე ბოლოს ცოტა რაღაც აღიარება ქონა და დღეს ვან გოგი ითვლება ერთ-ერთ, ну, რა ვიცი რა, ჩემთვის მაგალითად ყველაზე საყვარელი მხატვარია, თუმცა ესე იგი არსებობს გემოვნებაზე არ დაობენ, მაგრამ ну ძალიან დიდი მგონია მე და მაგრამ აი თუ ადამიანები არ იარსებებდნენ, რომელიც მის აი უცნაურ შემოქმედებას დააფასებდნენ, მაშინ რა აზრი ქონა, ხო? ეს მშვენიერება იქნება ადამიანისათვის და ესე იგი ადამიანი სამყარო აი ესეა შექმნილი, რომ ესე იგი ადამიანმა ეს დაინახოს, განიცადოს, ეს არის ობიექტურად არსებული სინამდვილე და ჩემი სუბიექტური განცდა განცდისგან დამოუკიდებლად არსებობს. სხვათაშორის ეს ძალიან მნიშვნელოვანი აქ ერთი რა. თუ მე ვაღიარებ იმას, რომ ობიექტური სინამდვილე ჩემი სუბიექტური განცდისგან დამოუკიდებლად არსებობს, ეს უკვე დიდი ნაბიჯია გადადგმული ჭეშმარიტის შემეცნების თვალსაზრისით, იმიტომ რომ მე ცოტათი ჩემს ამპარტავნებას მოვთოკავ ამ დროს და სიმდაბლეს ვავლენ. აი პილატეს რო ეს სიმდაბლე გამოევლინა, მაშინ შეიძლება და მას ქრისტეს კი შეეცნო. მას ყველაფერი წინაპირობა ქონდა, მათ შორის მისი საკუთარი მეუღლისგან, რომელსაც ესე იგი სიზმრისეული ჩვენება და გამოცხადება ქონდა სწორედ ქრისტეს შესახებ და ის ეუბნებოდა პილატეს, მაგრამ მასაც არ მოუსმინა. მისი ამპარტავნება გახდა ბარიერი, ვერ გადალახა თავის ამპარტავნება, რომელიც ჩადგა ქრისტესა და მას შორის. აი ჩვენ ცოტათი თუ დავიმდაბლებთ თავის თავს, საკუთარ თავს და ვიტყვით, რომ ისი
ობიექტური სინამდვილე მე არ ვიცი სინამდვილეში როგორ არის ხო ობიექტურად არსებულა რა არის და მე რო ვიცოდე სხვა რომ არ ვიცი ამიტომ ცოტათი ჩვენ სამპარტონებს ფრთები შეეჭრება ისე ადამიანებთან ურთიერთობაში წესია ჩვენ რო ადამიანთან კონფლიქტი მოგდის ან ორი ადამიანის კონფლიქტს უყურებს ჩვენ გარანტირებულად ვიცით ხოლმე სად არის სიმართლე მაგრამ მე ცოტა რო დავფიქრეთ რომ გარანტირებულად საიდან ვიცით მით უმეტეს რატომ არ შეიძლება ადამიანის განკითხვა რა უცნაურია ეს განკითხვა იმდენად მნიშვნელოვანი არის განკითხველობა რომ ფალი ამბობს რომ თუ არ განიკითხავ მეც არ განგიკითხავ რას ნიშნავს განკითხვა ეს განუშჯელობას კი არ ნიშნავს როცა ადამიანმა უნდა უარი თქვას თავის რაციონალურ აზროვნებაზე არა მაშინ ადამიანი გამოდის ესე იგი ფაქტიურად ადამიანი ამპუტაციას უკეთებს თავის აზროვნების უნარს ხო ეს როგორ შეიძლება განუკითხველობა რო არ განიკითხო გვეუბნება ფალ ეს ნიშნავს იმას რომ ამით უფალი გვეუბნება რომ ჩვენ არ ვიცით ადამიანის შიგნით რა ხდება ანუ ჩვენ არ ვიცით ობიექტური სინამდვილე ამ კონკრეტულ ადამიანთან დაკავშირებით იმიტომ რომ მის შიგნით რა ხდება არ ვიცით მაგრამ როცა ჩვენ საჯულის პოზიციაში ვდგებით და განვიკითხავთ ჩვენ ფიქრობთ ჩვენ თავს უფლებას ვაძლევთ რომ ვიყოთ საჯულის პოზიციაში იმიტომ რომ ვიცით მასში რა ხდება აი ეს არის სწორედ შეცდომა და ეს მერე წარმოშობს უამრავ კონფლიქტს მცირეს თუ გლობალურს რომელიც ჩვენს გარშემო არსებობს და რომელიც სულ არის. ჩვენ ახლა ვთქვით რომ არსებობს ესე იგი ობიექტურად არსებული სინამდვილე და ჩემი სუბიექტური სიმახე. ესე იგი არსებობს ყოფიერება და ვარსებობ მე. ვახსენე სიმდაბლე. რა არის ახლა ეს სიმდაბლე? სიმდაბლე რაში ვლინდება? სიმდაბლე ეს არის ფენომენი ეს არის მდგომარეობა რომელიც მორჩილებაში ვლინდება. ხე რასთან მორჩილებას გულისხმობ? მე ვაცნობიერებ რომ მე ადამიანი ვარ, მე ინტელექტუალური შესაძლებლობები მაქვს, ჩემი ნიჭიერებებიც მაქვს, რომელიც განვავითარე, ეს ყველაფერი მაქვს. ესე იგი, მაგრამ არის ბევრი რაღაცა ისეთი, რომელიც ჩემგან დამოუკიდებლად ჩემში არსებობს. მაგალითად, რა დროს დავიბადე, რა ეპოქაში, რა გენეტიკური კოდის მატარებელი ვარ. რა სქესის წარმოადგენელი ვარ, ესე იგი, რა ნიჭებს ფლობ და ასე შემდეგ, რა სოციალურ გარემოში გავიზარდე. ანუ არის რაღაცები, რომელიც ჩემთვის არ უკითხავთ და ისე მომეცა. ანუ ჩემი პიროვნება, ჩემი ბუნების გარეშე კი არის ღვთისმეტყველებაში ეს პოზიცია, რომ პიროვნულობა, ანუ მეორე ტერმინია ჰიპოსტასურობა არ დაიყვანება ადამიანის ბუნებაზე, არამედ მოიცავს ამ ბუნებას, მაგრამ მეორე სხვა ჰიპოსტასურობა ანუ პიროვნულობა ადამიანის ბუნების გარეშე არ არსებობს. არ არსებობს ეს ერთდროულად არის. ამიტომ ჩემი პიროვნულობა, ჩემი მე, აი მე, ხო, ამ შემთხვევაში მე არა ეგოისტური გაგებით, არამედ ღირებულებითი გაგებით. ჩემი მე, ჩემი ბუნების გარეშე ხوار ვითარდება. ხოდა ჩემი ბუნება კიდე ამ სამყაროში ხომ არის დეტერმინირებული? არა მარტო ფიზიკურ სამყაროში, არამედ ბიოქიმიურ პროცესებში, ბიოლოგიურში, იმიტომ რომ გენეტიკურს ვატარებ და სოციალური კანონებით არის დეტერმინირებული და ასე შემდეგ. ესე იგი ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ მე ამ მდგომარეობაში მყოფი არსება, რომელსაც აქვს პრეტენზია თავისუფლებაზე, შემოქმედებითობაზე და სიმართლის დადგენაზე, რომ გავიგო რა არის სიმართლე და ჭეშმარიტება, შეზღუდული ვარ იმ მოცემულობით, რაც არსებობს და მე უნდა ვეცადო, რომ აი ამ ობიექტურად არსებული რეალობიდან ვიპოვო ესე იგი ჭეშმარიტება და ამისათვის ჭირდება გარკვეული გამოცდილება. ანუ მე უნდა ვიყო მაძიებელი ადამიანი და არა თავუცებ კი არ დავსვა დიაგნოზი, აი ეს არის და მორჩა, არამედ დავიწყო ძიება. ეს პრაქტიკულად აი როგორ მინდება ხოლმე იგივე რელიგიურ ცხოვრებაში. ადამიანები, რომლებსაც აქვთ პრეტენზია, რომ ჭეშმარიტებას ფლობენ, მაგრამ ამავე დროს არც ერთი რელიგიის მიმდევარი არ არიან, ხელ ქართულ სინამდვილეში ვთქვათ, ქართველი კაცი რიგითი ნომინალური, რომელიც განეკითხავს ქრისტიანობას და ჭკუას ასწავლის ქრისტიანობას, რომ ესე იგი ჩვენ როგორ არასწორად ვიქცევით. აქ ლაპარაკი არ არის ეს ბანალურ შემთხვევაში, როგორც არის ეგიპიანი მღვდელი მაგალითად, რომელიც ნუ კარიკატურად იქცა. და კარიკატურად არა მღვდლისათვის, არამედ ამ ლიბერალური საზოგადოებისათვის, იმ ლიბერალური საზოგადოების იმ ნაწილისათვის, რომელიც უბრალოდ ლაპარაკობენ. და ეს ახალი კი არ არის. მე მაგალითად საბჭოეთში დაბადებული და გაზრდილი ჩემ დროს, როცა ათეიზმი მძინვარებდა,
სულა ესეთ რამეს ამბობდა, ვდლებიო, მაგათინდობა, მე ფაშენაც უცხმლო ვიყავი, მე кайხანი და ხო და ვდლებიო, მაგათ დაჯერება ის და ყველას ქონდა ნანახერ და იგივე. და რა, როგორ დაინახეს, რომ ვდელი მარხვაში მოხარშულ დედას ჭამდა. ყველას ნანახი ქონდა რატომღაც ეს. დღეს ახლა ცოტა უფრო სხვა ტიპის არის, მაგრამ არსობრივად ხო იგივეა, GPN ვდელი. განსაკუთრებული მანკიერება ფუფუნებისადმი მიდრეკილება და მონაზვნისათვის კი აკრძალულიც კი ა სიმართლე გითხრათ ფუფუნება ესეთი რამეა მაგრამ ნუ თუ ძვირადღირებულ მანქანაზე ჩამოვარდება ლაპარაკი მაინც მე არ ვიცნობ არც ეს მე ჩემს წრეში ნუ ჩემი წრე საკმაოდ დიდია ძალიან ბევრი სასულიერო პროფესიას ვიცნობ მე არ ვიცნობ არც ეს სასულიერო პროფესიას რომელსაც აფეშენებელური მანქანა ყავს ყველას აქვს პრობლემა მატერიალური მათ შორის ბრავალი სასულიერო პირი უკიდურეს გაჭირვებას განიცდის სოციალურად ლამის დაუცველებია ბევრი და ამის გამო ძალიან ბევრი მიდის უცხოეთში რომ ფიზიკურად იმუშაოს რომ ოჯახი შიმშილის ციკლს გადაარჩინოს ასეთი მაგალითებიც ვიცი ადგილობრივათაც ვიცი როგორ თქვა უამრავი მაგალითი სასულიერო პირები საღამოობით გამღამობით რომ ტაქსაობენ სლენგირობით ხმარობ თუ რა ქვია მოგლეთ ესე რა რო თავი გადაარჩინონ ანუ ისი თქმა მინდა მე რომ ეს არის რაღაც კარიკატურა რომელიც განკითხველისათვის უფრო განკითხოს უფრო კარიკატურა და რაღაც ისეთ მდგომარეობაში აქვს იმიტომ რომ მას სინამდვილეში არანაირი საფუძველი არ აქვს რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს იმას რომ ჩვენ არ ვაშავებთ და ბევრი ცოდვაც აგვაქვს და ბევრი ცუდიც და ჩვენი ბრალია ძალიან ბევრი რამ მაგრამ უბრალოდ უნდა ითქვას რომ ეს ესეა და რაც თქვი მანქანასთან დაკავშირებით და ესე იგი რატო მოიტანა რატო გადავედი ამ თემაზე აღარ მახსოვს მაგრამ ერთი რამე უდავოა რომ ჩემი სუბიექტური გამოცდილებით რომ დავადგინო ესე იგი ობიექტურად რა ობიექტური სინამდვილე და ანუ რა არის ჭეშმარიტება ეს ძალიან ჭირს იმიტომ რომ ჯერ ერთია ჩემს სიმართლეს ეს ადვილად ვერ ველები ი თუ რაღაცას ადამიანი დაიჯერებს ადამიანის საერთოდ ადამიანის ფსიქიკის ადამიანის განწყობის შეცვლას და ადამიანის ფსიქიკის მანიპულირებას ბევრი რამე კი არ ჭირდება ეს მექანიზმები ოდითგანვე არსებობს ხანდახან ბუნებრივადაც ხდება ესე მას მედია უმძლავრესი არაღია ჯერ კიდევ ნაპოლეონი ამბობდა ბონაპარტე რომ ესე იგი მე ორი კარგი გაზეთი, მაშინ ახლა სხვა საშუალება არ იყო, რომელიც ჩემს პიაზე იმუშავებს, მირჩევნი ერთ დიდ არმიას, იმიტომ რომ უფრო ესე იგი დიდ გავლენას ახდენს მასებზე. ასე რომ დღეს ადამიანს რო გონია რომ თქვა თავისი მისი განწყობები და მისი მოსაზრებები და მისი ხედვები ობიექტურია ეს უკვე შეცდომაა. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ ძალიან მოწყლადია ჩვენი ხედვები, ჩვენი ფსიქიკა და ჩვენი განწყობები და ამიტომ ადამიანს ძალიან დიდი მუშაობა ჭირდება საკუთარ თავზე, რომ არ გახდეს დამოკიდებული აი ამ манипуляციებზე, მისი ესე იგი სოფხედელობა და დოქტრინალური ხედვა არ იყოს დამოკიდებული რაღაც манипуляციებზე გარედან. მათ შორის არც სასულიერო პირის მხრიდან, იმიტომ რომ სასულიერო პირმაც არ უნდა აკადროს ადამიანს, რომ მისი მსოფლმხედველობა დაიპყროს. ეს ტრადიცია ქრისტიანული, უფალი ამბობს და მიდის, მიიღებ, არ მიიღებ. გასმის არ შეიძლება რაღაც ესე იგი აგრესიული ფორმით ადამიანის ცნობიერებაზე ზემოქმედება. საბოლოო ჯამში იდეა ესეთია, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ თუ გვეცოდინება, ჩვენ თუ დავინახავთ, ან სუბ ღმერთი რადგან არსებობს და მე ამ პოზიციდანაც ვიტყვი, ჩვენ თუ დავინახავთ, ან ჩვენ თუ დაგვანახებს უფალი, ან უფლის დანახულს თუ გულს გაუხსნით. საერთოდ ესე უფრო ხდება, იმიტომ რომ ადამიანს ძალიან უჭირს დანახვა. წარმოგიდგენიათ, რამხელა სამყაროში ვცხოვრობ და ადამიანები რო ამბობენ, რომ ღმერთი არ არის, რასაცაცილოა, იმიტომ რომ როგორ შეიძლება იმის ткиცება რაც არ გინახავს. აი, ესე იგი ინგლისელები რო ამბობენ, არ უნდა ეძებო ესე იგი შავი კატა ბნელოთახში, მით უმეტეს როცა ის იქ არ არის, მაგრამ აი წარმოიდგინეთ, თქვათ არის ეს კატა ძალიან დიდ სახლში და ან არის ან არ არის. და შენ არც შესულ ხარ და არც გიძებნია, ან თუ შეხედი დადექი ხოლოდ კარიბჭეში და ეს არის უზარმაზარი სასახლე, სადაც სრული სიბნელია.
ახლა როგორ უნდა ამტკიცო იქ არის თუ არ არის? როცა შენ უნდა გამოიკვლიო ყველაზე, ხო? წარმოგიდგენიათ, რომ სამყარო ჩვენთვის რაც არ უნდა სასრული იყოს, დიდი აფეთქების თეორიის მიხედვით სამყარო სასრულია ის ადამიანური ცივილიზაციისათვის, ადამიანური ბუნებისათვის, ეხლა კი არა, სამუდამოდ გამოუკლებელი დარჩება, იმიტომ რომ ეს უბრალოდ ძალიან ესეთი მასშტაბებია და როგორ შეიძლება ადამიანმა იცოდეს ობიექტური სინამდვილე რა არის, როდესაც მას ხილული სამყაროს გამოკვლევაც არ შეუძლია და ამ ხილულ სამყაროში მატერიის გამოკვლევაც ბოლომდე არ შეუძლია, იმიტომ რომ ჩვენ რას რისი შესაძლებლობაც გვაქვს მატერიის გამოკვლევისა, ეს მხოლოდ სადღაც 4-5%-ია, დანარჩენი ბნელ მატერიად იწოდება, რომელიც მათემატიკურად დასტურდება რა არის, მაგრამ ფიზიკურად მისი შემეცნება არის შეუძლებელი. აი ეს არის დღეს ამით დავასრულებ მე თქვენთან. რამდენიმე წუთი არის დარჩა სანამ გაითიშება. თუ რამე კითხვა გაქვთ შეგიძლიათ ესე იგი კითხოთ და თუ არა და შემდეგ შეხვედრამ. კარგი თაბა. დღეს ისურვებ და მადლობა ყველაფერს. შემდეგ შეხვედრამდე. ესე იგი ჩვენ ხვდებით ასევე ორ შაბათს ორ საათზე, ხო? კარგით, აბა, ღმერთმა დაგლოცოთ, კარგად იყავით, შეხვედრამდე.